პირველ რიგში მიულოცავს კალათბურთის ეროვნულ ნაკრებს, როცა დავინახე რომ მოიგეს, რაღაც გაკვირვებული ვიყავი, ძალიან გაგვიხარდა, გუშინ ვლაპარაკობდით და ასე ვთქვათ, ცოტა დამწუხრებულები ვიყავით, რომ ვერ მოусწრებდით ამ თამაშს, მაგრამ რა ვიცი, მიულოცავ მათ, უდიდესი ისტორია დაწერეს და ჩემი აზრით მათ კიდევ შეუძლიათ წინ წასვლა და რაც შეეხება თამაშს, ჩემი აზრით დადებითად შევაფასებდი 5 წუთის გარდა დაწყებული 5 წუთის გარდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, მომენტი შეგვიქმნეს, რომელიც გოლად რო გადაესახათ, შეიძლება თამაში ძალიან გაჭირვებულიყო. მაგრამ დანარჩენი ჩემი აზრით იდეალურად გავაკეთეთ ყველაფერი, მწვრთნელის დავალება იდეალურად შევასრულეთ. სამი ქულა მოვიპოვეთ, მაგრამ რაც მთავარი იყო, თურქეთთან მძიმე მარცხის შემდეგ ხასიათი გამოვისწორეთ, მოვიგეთ ეს თამაში, მიხარია ჩემი გოლიც, რა თქმა უნდა, მაგრამ უმთავრესი იყო სამი ქულა და მადლობა ღმერთს რომ მოვიპოვეთ ეს სამი ქულა. პირველ რიგში ვულოცავ გამარჯვებას და რა თქმა უნდა, წინ მე მგონი ფინეთს ეთამაშებიან და ფინეთთანაც იმედია დიდი ბრძოლით გამარჯვებას მოიპოვებენ. ჩვენ არაფერი მთავარია რომ გავიმარჯვეთ დღეს, რაც ყველაზე მთავარი იყო იმ წაგებული თამაშის შემდეგ და შემდეგი თამაში ესპანეთთან არის, ეხლა დავბრუნდებით გუნდებში, რაც მთავარია გუნდებში ყველამ კარგად უნდა ჩავატაროთ ჩვენი სეზონი და შემდეგ უკვე დავბრუნდეთ ისე ეროვნულ ნაკრებს და მაღალ დონეზე ჩავატაროთ ის თამაშები, რომლებიც დაგვრჩა. ხო, ალბათ ზოგადად უფრო მეტი კონცენტრაცია გვმართავს მარტში სტარტზე, რადგან უკვე ბევრი თამაშია ოქტომბრიდან მოყოლებული უკვე ცუდად ვიწყებთ ხოლმე და ეს არ არის კარგი ნაკრებისთვის და უნდა გამოვასწოროთ ეს ყველაფერი. დღესაც იყო საჩივრება, რომ სწრაფი გოლი გაგვეშვა, საბედნიეროდ ეს არ მოხდა. შემდეგ გამოვასწორეთ უკვე თამაში, დავიჭირეთ ჩვენი ტემპი. მოწინააღმდეგეც ვერ იყო დამაჯერებელი ჩემი აზრით და საბოლოო ჯამში გავიმარჯვეთ. კი, კარგი მატჩი გამოვიდა, რა თქმა უნდა, გავიმარჯვეთ და ასე ვთქვათ, ყველა გახარებულია. კარგი ფეხბურთი ვაჩვენეთ, კარგი გოლები გავიტანეთ და რაც ასე ვთქვათ, გვინდოდა თურქეთის თამაშის მერე ის ყველაფერი გავაკეთეთ. რაც შეეხება გულშემატკივრებს, როგორც ყოველთვის ისინი ჩვენ გვერდში არიან, მით უმეტეს ესე თამაშში, ესე წვიმაში სიცივე არ იყო, მაგრამ ძალიან წვიმდა და არავინ არ მიდიოდა სტადიონზე, პირიქით გვერდში გვედგნენ და ეს ჩვენთვის ძალიან დიდი მოტივაციაა.